მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენ წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო. ჯეინ ოსტინის ტარო და ჩვენ გავშლით აი ამ ტაროს ასე თემაზე. Მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა მისთვის. Დარწმუნებული ვარ, ბევრს და გაინტერესდებათ ეს საკითხი, ეს თემა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ეს ინფორმაცია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. Მე მეყვარს სქემის მიხედვით ტაროს გაშლა. Იმიტომ რომ თითოეულ პოზიციას აქვს მინიჭებული თავისი კითხვა, თავისი შეკითხვა და ის პოზიციას სცემს პასუხს ამ შეკითხვას. Პირველი. თქვენ ორნი, როგორ ხედავთ თქვენ ორს? მეორე. Ვინ არის ის თქვენთვის? Მესამე. Თქვენ ვინ ხართ მისთვის? მეოთხე. Მისი სურვილი იყოს თქვენთან სულ. მეხუთე. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა მისთვის? Და კიდევ დავუმატებდი ამას ერთ შეკითხვას. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა თქვენთვის? ეს იყოს მეექვსე. Წამით ჩავამატებ. Ხო, და დავამატე მეექვსე შეკითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა თქვენთვის. Კარგით, დავიწყოთ ახლა. Პირველი. თქვენ ორნი. Აქსანს ესეთი სიტუაცია. Ამ ეტაპზე ერთად არ ხართ. Ამ ეტაპზე რაღაცა ხდება თქვენ შორის. Ფიქრის რეჟიმია. Ორივე ფიქრობთ. Რა ხდება? Ეს დასასრულია თუ პაუზა? Ექნება თუ არა გაგრძელება? Აქვს ორივე სურვილი. Იცით რა არის? Აი ამ დისტანცირებული მდგომარეობის პერიოდში თქვენ დააფასეთ ერთმანეთს. Რამდენად ძვირფასია ის თქვენთვის და რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის? მიხვდები თქვენ ამ პერიოდში. Ეს აუცილებელი იყო, ეს პატარა დაშორება, რომ მომხდარიყო თქვენ შორის. სხვანაირად თქვენი გრძნობა, თქვენი ურთიერთობა უკვე სტაგნაციურ მდგომარეობაში იყო და შეიძლებოდა უკვე იცით რა, უკვე დაშორების პირზედაც კი იყავით ალბათ. Ალბათ კი, როგორც წამალი, აი ისე უშველის, აი ეს ცოტა მცირეხნიანი დაშორება თქვენს ურთიერთობას. მონატრება ხომ უნდა იგრძნოთ, ხო? Აუცილებელია მონატრება, მუხტის განახლება, ნაპერწკალი ხომ უნდა გაჩნდეს, ხო, რაღაცა ინტერესი, ურთიერთო ტოლვა. Თქვენ ორივე მოახერხეთ იმდენი, რომ რაღაცნაირად აი მოგბეზრდეთ, მოიბეზრდეთ ერთმანეთი, ხო? Არ გაუფრთხილდეთ ერთმანეთის გრძნობას, აი ეს არის. მეორე, ვინ არის ის თქვენთვის? აქ თქვენ ჩანხართ ქორწინებაში ნამყოფი ქალ, როგორც ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი. აბა ვნახოთ, ვინ არის ის თქვენთვის? გამოვიდა ცხრიანის კვერთხები. Ეს არის პიროვნება, რომელსაც ადვილად ვერ შებედავ, იცით? აი ვერაფერს ვერ შებედავთ, თუნდაც რომ წავიდეს, აი იმასაც კი ვერ მისცემთ თქვენს თავს უფლებას, რომ აი ხშირად დაურეკოთ, შეაწუხოთ და ასე შემდეგ. აი ესეთნაირად ხართ თქვენთვის ფიქრებში, გენატრებად და ის ძალიან ძვირფასია თქვენთვის. კი, ძალიან ძვირფასია. Გავსებთ ეს ადამიანი თქვენ. Გავსებთ, რაღაცნაირად ძალას გაძლევთ.
ძალასაც გაძლევთ და მასთან თავს გრძნობთ როგორ დაცულად. მესამე, თქვენ ვინ ხართ მისთვის? Ეს ადამიანი ახლა ძალიან გაბრაზებულია თქვენზე. Ძალიან გაბრაზებულია, ძალიან მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის. Წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთი გაბრაზებული არ იქნებოდა. Თქვენ რომ მნიშვნელოვანი არ იყოთ მისთვის, ის ძალიან ადვილად გავიდოდა თქვენგან, ძალიან ადვილად მიგივიწყებდათ. Მაგრამ ის დღეს არის გაბრაზებული, დაფიქრებული და გულიწყდება ამ ყველაფერზე და ფიქრობს, რა იშველება ამ ურთიერთობას, აღდგება თუ დასრულდება. Დასრულებაზე ფიქრიც არ უნდა. აღდგენაზედაც არ ფიქრობს. Უფრო ფიქრობს იმ მომენტებზე, რაც მოხდა თქვენ შორის. Იმ საუბრებზე, რაც მოხდა თქვენ შორის. იმ გაუგებრობებზე, რაც მოხდა. Მოდით ნახოთ აბა მისი აი ეს და მისი დამშვიდება. Უახლოვეს დღეებში როგორ ხედავს აბა და რომ ნახოთ მისი დამშვიდება. Აქ ჩანს 10-იანი ხმლები ნახეთ. ნაჩხუბრები ხართ. Აქ ამოვიდა 10-იანი ხმლები. Გაბრაზებული მამაკაცი და თქვენც არანაკლებად ორი ადამიანი თქვენ ზურგშექცევი ხართ ზურგშექცევით ხართ თითქოს გადიხართ მისი ცხოვრებიდან მაგრამ თან არ გინდათ მისი მიტოვება ძალიან გეძნელებათ მოკლედ აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება იმიტომ რომ ჯერ კიდევ პასუხ გასაცემია სამი არკანი მეოთხე მისი სურვილი იყოს თქვენთან აი ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მისი ძალიან დიდი სურვილია იყოს თქვენთან, ამას შეხედეთ. Ცხრიანის მონეტების მარტოა. მარტოა დღეს, სჭირდებით ძალიან. უკვე გრძნობს, რომ დაიწყო ეს მონატრება. Გრძნობს და დიდხანს, რომ გასტანოს, ალბათ შეიძლება ძალიან გაუჭირდეს. Ეძებს გზებს უკვე. Gzeps ezeps, ugan dasabrunebel gzeps, tkventan dasakontaktebel gzeps, tkventan tkveni shemorigebis gzas ezeps. Nakhet, martoa tskhrianis monetebis taroshi ari martooba. Shemdeg nakhot ekhla, mekhute, ramdenat mishnulovania es urtiertoba mistvis. Ეს ურთიერთობა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მას თავისი პრინციპები აქვს. Ძალიან უჭირს ამ პრინციპების უგულებელყოფა. Ამ პრინციპებზე გადავლა ძალიან უჭირს. Საერთოდ ესეთია. Მოდით ვნახოთ, ბოლოს თუ არის დიდი სიყვარული, ეს პრინციპები რაღაა, ხო? Აბა ვნახოთ. Ох, რა დიდი დარდი ჩანს თქვენ შორის. Რა დიდი დარდი ჩანს ორი ადამიანის დარდი. Ამ ურთიერთობაზე. Როცა დარდია იქ სიყვარულიც არის, როცა მონატრება იქ სიყვარულიც არის, ხო? Რა თქმა უნდა ესია. Მეექვსე. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა თქვენთვის? Რვიანის კვერთხები. Ეს ურთიერთობა თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენს ხელში ამ ურთიერთობის დასასრულს და გაგრძელებაც. თქვენზეა დამოკიდებული ამ ურთიერთობის დასრულება და გაგრძელება. თქვენ შეგიძლიათ დღესვე დაასრულოთ და დღესვე აღადგინოთ. გაქვთ პერსპექტივა რომ გააგრძელოთ. თქვენზეა დამოკიდებული. გინდათ მასთან, გსურთ მასთან ერთად ყოფნა. მაშინ უნდა იმოქმედოთ. მოდით ვნახოთ მისი სურვილი. Იყოს თქვენთან. Მისი სურვილი იყოს თქვენთან. Აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. Რა თქმა უნდა, კვერთხების მეფე. Ნახეთ, ამოვიდა მისი სურვილი, ძალიან დიდი მონატრება. Ძალიან დიდი მონატრება, როგორც პარტნიორი. თქვენთან ის არის აი ძალიან ძალიან კარგად გნობსავს, როგორც ფიზიკურად, ჰარმონიულად, სულიერად გაგებით, ისეც ასეც, აი ყველანაირად. Ძალიან კარგად გრძნობს ას. Ეხლა მე აქედან შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვიღო. Და როგორც პროგრამა, ნუ აი ძირითადად აი ეს ორი არკანი.
Când scălzi, am găsit ai șanse, rom găzdui de sesurtier topa, respirăm ne barom să scoți în atrebit. Te modit ertar cansa, stava matev, perspectiva, perspectiva, am o vida perspectiva. Tu zis cuertchi, te șed găki de vas programat, când tu izrat cma unda, perspectiva tu zis cuertchi, nahit da googlet, rasinș naust aroși, tu zis cuertchebi, ezaris survilis astruleba, ertat opna. Ertat opna, ori adamiani surul, zragut gebațin. Roța ori vezi ertat unda opna. Hugam ori tschuli, am atvera perverda așoret. Da vera în verda așoret. Ai să arăt cu entuizez programa, să mi arganis informația, da ce nu-i sa ubret. Mi survil zei host cu entan, da ramdenet mișnulvani, e surti ortuba mistuis. Da scrine ce inahet, rom imușaos am programam, ide vufrom metat. Didi mădlubă rom miguret, didi mădlubă rom misminet, da like-et video cu mod, moiți-onet. Titeulit cu enimot, în bățale nișnulovaniet, aros twist, cu en twist, cem twist, sugur sa motivaționat, aros arhis, țarma deba gani tare bis twist. Răci echipa personalul rat aros gardis garsi surul tatui, șegah senept, cem telefonis numers, hutiți hrațcra, hutiș vidiș vidiș, sami utris sami, vimeurep, hutiți hrațcra, Hutiș vidiș vidi, sami otri sami. Dami reget, dami mesijet, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și dami mesijet, dau tu 4 sati, dat cu întuiți gavșalut taro, tu când zavi șegit hoepse, tu când nivei ceartul lobit. Tu când nivei ceartul lobit, tu când nici nevit ce mgit hoeli, da, nu mi grept informația, tu când am informații, tu când nivei tu că gapt hile bulea, nu și iara că bule. Minda gisurut ceam tăluba, pe din ireba, argat opna, Da, iseti urtiertoba konodet tkvens partnertan, rogorits tkvens guls gaekhardeba, tkven orive guls, rom gaekhardeba iseti urtiertoba kondet. Momaval shekhvedramde.